პირდაპირ ეთერში და თქვენ ახლა კადრში ხედავთ ამ არაჩვეულებრივ ფუძს, რომელსაც დღეს ერთ-ერთი მოირგებს, თუ ვინ იქნება ის ბედნიერი, ამას დღეს საღამოს გავიგებთ, მანამდე კი ის ფინალისტები უნდა შემოვიდნენ ახლა ჩვენთან სტუდიაში, რომლებიც და ვინაობაც გუშინ გახდა ცნობილი ყოველდღიურად, მათ უწევთ საკმაოდ რთული ამოცანების მიღება და შემდეგ შესრულება და მე ახლა დიდი სიამაყით უხმობ სტუდიაში ანატოლი ბოისას, ჯანო იზორიას, ბრავო ყველა, ოთო პოლადაშვილს და ლიზა ხენიას. მოგესალმები. სალამი, გამარჯობა. მოგესალმები, მოგესალმები. ყველაზე ძვიერები, მე მგონი, ეკუთვნის ეს სტატუსი, მართლა ისეთ ბრძოლას უძლებენ აგერ უკვე. რახანია, არა მარტო მოწოდოს ყველას მოდი რა თქმა უნდა. თავბატონი ხავს, ლიზას თავსო პირველ შეგეთხოს, ლიზა ძალიან რთული ეპიზოდები ჰქონდა და ძალიან ბევრთან ისეთი სიძლიერე გამოიჩინა, რომ მაყურებელი გაკვირვებული დარჩა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ნახოს მაყურებელმა შენი ის სირთულების გადალახვა, როცა ძალიან მაღალი სიცხე ჰქონდა, ხო? მაგრამ აი შეძლო რომ რაღაცა ბოლომდე მიგეყვანა. არის რთული რაღაც ფსიქოლოგიურ მზაობას მოიცავს. რა არა? არა. ფსიქოლოგიურის ანუ ამ შემთხვევაში უფრო რთული იყო. რო ვიყავი დაშლილი ბოლოსკენ უკვე. ანუ ოფიციალურად დაშლილი ვიყავი, ვერანაირი აღდგენას ვერ ვახერხებდი და ვიყავი აი რაღაცნაირად ჩემთვის გადაადგილებაც კი უკვე იმდენად რთული იყო, აი ვიღაც დამდიოდი, მართლა ეს იყო ძალიან რთული და ძალიან ისეთი რა ქვია დამანგრეველი ასე ვთქვათ, მაგრამ ფსიქოლოგია იყო ალბათ ამ პროექტში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ვფიქრობ, რომ ყველამ გაითვალისწინა, ყველამ გაითავისა და თავიდანვე ვიცოდი, ან თავიდანვე გავაანალიზეთ ის ფაქტორი, რომ უნდა შეგვენარჩუნებინა სიმშვიდე და რაღაცა ტოლერანსი. უკვე მე მგონი აი გადაწყვეტა აქვს. ქალი ეხლაც გადაგდილი. ჩვენ ფსიქოლოგიურად არ ვართ კარგად. ცოტა რაღაცები გამოყვა და არის ეგ მომენტიც. და რა არის აი ასეთ დროს ესეთ კრიტიკულ მომენტებში? ალბათ ყოველს რაღაცა თავის მაინც გასაღები აქვს, ალბათ ვიღაცა უფრო ფსიქოლოგიაზე აკეთებს თელ აქცენტს, ვიღაცას ამ დროს ემთხმარება ის ფსიქიკური მზაობა, თქვათ პროფესიული თუ არ ვიცი სხვა სპორტული ხაზი მინდა გავხსნას, რომ ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ დამეთანხმებით, რომ არის ფსიქოლოგიური მომენტი, რაც არის პირველ ან პირველ რიგში მნიშვნელოვანი ფაქტია და მე რა თქმა უნდა ტონის ხოლმე ისე იცინის, აი უაშებში იცინის და მაგრამ მართალიც უბრალოდ ეს ამიტომ გაწოდივა შენთან ერთ რაღაცას დავამატებ, ანუ ალბათ ერთად ყოფნა გუნდურობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ იყო რაღაც მომენტები, როდესაც ერთი აპირებდა დანებებას, მაგრამ არა, ანუ ლაპარაკით და ანუ გვერდში დგომით, ანუ ყოველთვის ვახერხებით, ანუ თამაშის ცდილობის შეკრიალებას და ანუ ჩვენ სასურველ შედეგამდე მისვლას. არა, სოფიო ჩემპიონთან, დინო ძალაშულთან და დავით კენჩესულთან გიწევს ეს სერიოზული ბრძოლა არ არის ადვილი, თან ძლიერ კონკურენტები იყვნენ. კიც და ჩემთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული იყო კედელზე ასვლა, იმიტომ რომ ანუ როგორც აღნიშნავ, სიმაღლე დიდათ არ მიყვარს და პირველი შეხება იყო ზოგადად სოცვასთან და კედელთან. საკმაოდ რთული იყო, მაგრამ საკმაოდ საინტერესო იყო. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ პროექტში, იმის გარდა რომ რა თქმა უნდა, ანუ გაცილებით ძალიან კონცენტრირებული უნდა იყო, ფსიქოლოგია მტკიცე უნდა იყო. ბევრი კარგი და ნათელი ურთიერთობა იყო, ძალიან კარგი კომუნიკაცია ჩამოვაყალიბეთ ამ 20 კაციანმა ჯგუფმა და ანუ ბევრი ესეთი ნათელი ურთიერთობა წარმოიწყო. კი, უფრო მეტი იყო ვიდრე კონკურენცია. კი, რამდენი რა თქმა უნდა. ბატალიონი ჩამოყალიბდა, ოფიციალური ბატალიონია რა, რამე რო იყოს 20 კაციანი არის. დამწყველი ძალაკოს სტუდიაში ხდები ხო? აი რამე არ შეგვეშალოს, თორე აკეთებს გავლას. თქვენ არა, მაგრამ გადაცემის ფსიქოლოგიურ ზურსაც ალბათ აკვირდებოდით, ანუ ჩვენი ურთიერთობა სულ იმის მიუხედავით, რომ ხანდახან ჯანო მოიგო, ხან მე მოვა, სულ ხუმრობა იყო და სულ რაღაც ემა იყო, ხო, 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 მაგალითად იყო გაცხრივის ეპიზოდები, ხო, ალბათ ის რომელიც იყო ერთ-ერთი. მე ხო ძალიან ბევრი ბრძოლა გადავიტანე იმისთვის, რომ ფინალში ყოფილიყავი. ძალიან კარგად მახსენდება ახლა უკვე, იმიტომ რომ ფინალში ვარ, მაგრამ იმ მომენტში რაღაცა რა ვარ მოგატყუოთ. ძალიან რთული იყო ნამდვილად, იმიტომ რომ რავი, პირველი იყო გუნდური შეჯიბრი რომ მოვიგეთ, ან გუნს რო ჩაეთვალა წყალში ყვინთო, ანუ აი სასწაული იყო ცივ წყალზე, რავი, ახ ვირმეს რო ეკითხა რომ ცივ წყალში ჩაჯექი ღამეო, გაყინულშიო და ნახევარი საათი გაჩერდიო
ну ай შეიძლება და წინასაა ეგრე ისე ყარეცი ხო მაგრამ ну ძირაი ზუსტად ის რო ლიზამნაც აღნიშნა რომ ფსიქოლოგია ძალიან ბევრ წვეთდა მე იქ დარჩენებული ვიყავი რომ იქიდან წაგებული არ უნდა ამოსულიყავი და ნახევარი საათი კი რა 1 საათის ვიჯდებოდი შიგნით და თავდა ყირას რო ჩავაყვიტინე სანამ არ ჩავიხრჩებოდი იქიდან შემინებით იმოთ არ ამოვწევდი და ამოყვანი არ არის ხო შესაბამისად მომოვიდი აი ეს 4-ეულიდან ჯერდა შენავოგარჩიო რაღაცა მეტი მოტივაცია იქნება ალბათ დიდი პასუხის მიღობა ჯერ პირველ რიგში ჯილდა არის სიამაყე სრულიად საქართველოსი და ვთვლი რომ უა ისე ერთადერთი და განუმეორებელია მართლა რომ ძალიან გვეხმარებოდა და ძალიან მიხარია ჩემს რო დამეთანხმებია ჩვენი ჩემი გუნდები რომ ჯილდო ფუნქციონია რო აკოპილო და შეიძლება და ჩვენ სამნი ფინალში არ ვდგარიყავით და ძალიან დიდი მადლობა მასთვის და პლუს ის რომ გადაწყვიტა რომ ფინალში ერთი მონაწილე მე ამირჩიოს და მე დამასახელა პირველ რიგში ძალიან დიდი გასაგებობა და ყველანაირად ვეცდები რომ ჩემს მეტაურს მედები არ გაუსრო და ისას მივახციო. წარმომდგენია დღეს როგორი ესეთი დაძაბული საღამო ელოდება მაყურებელს, ვინც მოყვებათ ასე ვთქვათ პირველი დღიდან და ადევნებს თვალს ვინ რა გზა გაიარა და ვისად უჭირს იცის, ვისად უხინს და ამ შემდეგ ჯანო რაღაცა მხარსი ტკიებს და რაშია საქმე. ჩვენება არტისტული სხვა თუ მართლა ტკი? არა, მართლა ტკივა. მე მგონი ორივე. ორივე. მაგრამ მე მარჯვენა უკვე ანუ ერთ მარშ ბრასოკი რო ეძახიან ნახტომი, მაგდროს სამიზიან და ეს იყო ის ციხეზე რო ავედით და ეს ის ნინომ რო მოკიდა ხო იცი ანუ ერთი მხარე ძალიან კაჩავდა და ტოლიამ რო საზოგადოება ეცადა რო შეესწოვაში შეეყარა მაგრამ მე და ნინომ როგორც გლები კვალდაკვალ მიდებოდით ერთმანეთს ან გელი ვთხარ ისე კი აბართლებ ახშენ სტატუსი ვარ ახლა და მუხას საერთოდ ჭრდილი აქვს დიდი რა მაგრამ გელსაც სიამოვნებს როდესაც ჭრდილში დაისვენებს რაღაცა ტაქტიკა ამბები და ნახე რა იყო აი ყველაზე ისეთი სირთულე რაც აი დღესაც ისე გახსენდება რომ აიმეო ეს რამ გამაკეთებინა რომ საერთოდ ჩემთვის სირთული იყო ყოველთვის რაღაც ინტერესით უყურებდით ეს ფერდობზე იყო ჩვენი ბანაკი და ქვემოთ იყო მე დაღმართი და იქ იყო რაღაცა ესეთი თითქოს ცოტა ისეთი შედარება მაგრამ დასახურეთათ რომ ხალხი გაკავდათ რაღაც ეგეთი ცოტა ესეთი ადგილი ძაფრი ადგილი იყო და სანამ იქ არ მოხვდებოდი მანამდე ყოველას ინტერესი ჰქონდა რა ხდება მან და ვინც იქიდან ამოდიოდა გადარჩენილი იმას შეკითხებოდი ის ხვებოდა რომ ასეთი ამბავია ასეთი მაგრამ ყველა სხვადასხვა დავალებებს გაძლევდა და ჩემი ყველაზე მძაფრი ამბავი იყო აი რაც აუცაიდეროა ჯერ ერთი და ამის დასახელება ცოტა ისეთი მომენტია ნერვიული მე კარგად მასახელებდი სხვადასხვა რამე ხო არა პირიქით მინდა აღნიშნო ძალიან სასიამოვნო დასახელება როგორ წარგადგენია ინტერესიო როგორ მაგრამ აუცაიდეროა აუცაიდეროთ იმიტომ რომ რა ისეთია როგორ წარგადგენები მაგრამ როგორ მაილ ბაფერი რო აცხადებდა და შენ ჯალთა მაგრამ ინგლისურად ესე გამომასხან არა ხო ჩემი თელი სულის კვეთები შევარდი რა ჩანო ჩვენც კარგად ახსენებდი არა ეს ხდები აი აუცაიდეროთ დასახელება და ასე შემდეგ აი ხო იყო ხო მაინც აი ეს ქართული იყო თუ ფიზიკური შეჯიბრი ფიზიკური შეჯიბრიც და ეგეც რთული მაგრამ ეგ არა არა ფიზიკური იყო რთული იმიტომ რომ ეგ არის რთული მაგას თავიდანვე შევეგუე მე მინდა მაყურებელს ვუთხრა რაღაცები არის ხოლმე გოგოები ერთად ბიჭები მაშინ იქნებოდა როგორც არსებობს ქალთა სახეობა სპორტში და ეს პროექტია რომელიც კაცი მე მაგალითად ნანანებიერიცესთან მომიწია და სიმართლე გითხრა ყველაზე მეტად მეშინოდა მე ნანასი, იმიტომ რომ ოლიმპიური სპორტული ოლიმპიური თამაშების მონაწილეა ხალხო, ახლა ის ხო არ არის? კი, რა თქმა უნდა, ქალია, მაგრამ მე მეშინოდა და მე მქონდა, იმიტომ რომ წონასწორობაც ყველაფერი ჩემი დავალება რთული იყო, რამდენად იცი რა მე ქალი და კაცი თანაბარია, მოდი თემურ დადიანზე მივიდეთ. ნუ ეს ახლა როგორც თავის მეტაურზე ბრძანა ჩემავთომ განუმეორებელი და მართლა საოცარია ჩემი მეტაურიც რა და ესენი სამწუხაროდ ხო, ყველა მაგარი ადამიანები არიან, მაგრამ თემო დადიანს, აი ნიკა, ჩვენ პროფესიაში თეატრი, ну, რა თქმა უნდა, არის ნიღაბი ორი, ერთი ცინის მეორე, ისეთი სევდიანია. ხო, ესეთი და ესეთია და აი ამ ადამიანს საოცარი ეს აქვს რა.
საუ იუმორი მე მივხვდი და ჩვენ ყველა თანხმებით ერთმანეთს რომ მისის ამბავი რაც მას გადახდა ეს არის წიგნი ეს არის კინო ეს არის რავი რელატო ბიოგრაფიული ფილმები არსებობს რა თქმა უნდა არსებობს ბიოგრაფიული ფილმები ხო აი ისეთი რაღაცები აქვს მონაყოლე ადამიანს და მოყოლილი ამბები ხო მაგალითია როგორი ახლა როგორი არის რომ მოვიდოდა და როგ ვეთყოდა ორ სიტყვას ამბავს და მე ამ იუმორი ხო საოცარი და ნუ ვამაყობ იმიტომ რომ მე დადიანის გუნჩი მომიწია ყოფნა და დღესაც უნდა დღესაც ხარგელი ხო ვარ და ვამაყობ ჩვენთვის ამბულად ისეთი მომენტი იყო რა თქმა უნდა თქვენ ფენიცელი ისეთ ადამიანების გარემოცვაში ვიყავით მართლა რომ ჩემმა მეგობარმა მკითხა რომ აი რატო აკეთეო ეს ყველაფერიო და გიშტიო ხო? აი ძალიან ისე მოკლედ და ისე ვუპასუხე რომ ისეთი ადამიანების გარემოცვაში ვიყავით მეთქი და ისეთი ადამიანები ესე ვთქვათ გვარიგებდნენ, გვიყვებოდნენ და გვესაუბრებოდნენ, მეთქი შეუძლებელია არ გაგიჩნდეს სურვილი რომ მათთვის მაინც იბრძოლო და არ გააკეთო რაღაც ძალიან მაგარი რაც ცოტა ესე თქვა შენ თავსაც რაღაც ამაღლდები საკუთარ თავს და გაგიხარდება რომ რაღაც გამოგივიდა და მათ დაანახე რომ რაღაცა გააკეთე. იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით მართლა საოცრად ძალიან მაგარი ადამიანების გარემოცვაში. შეფთვის ძალიან ემოციური ფოტოა კადრშიც იყო მაგრამ მე არ გამოჩნდა როდესაც მე აუთსაიდერი ვიყავი და ურთულესი იყო ის ამბავიც რომელიც ქვიშით ნუ რაღაცა ეს ამავსებინეს და იქ აი ეს ტონასოროს მაგრამ იქ არის ერთი ფოტო რომელიც ხალხში ემოცია გამოიწვია რომ მოგების დროს ყველა ერთმანეთს რომ საოცრად ვეხვეოდით მეტაურზე ია ვეუბნებოდი რომ ყველაფერი გავაკეთეთ რაც თქვენ გითხარით ამავე იქ არის ერთი კადრი რომელიც ხელზე ასე კოცნი მე თემოს რა რაღაც ხელზე მე ყოველთვის მინდა რომ ეს სურათი ჩემი ისტორიის ნაწილი იქნება იმიტომ რომ წიგნი რო გამოვა შენ 80 წლის იუბილეზე იმიტომ რომ ეგ და კიდევ ერთხელ რა ხელკავით რო ჩავდიოდით ხოლმე ჩვენ მეტაურთან ერთად ნუ დაღმაზე ამბავი ეს ეს რაღაცი ჩემთვის პროექტია მაგრამ უთავრესია რა ვარ ხო ყველას რაღაცა თავისი ალბათ ის აქვს რაღაცა კადრი ამ პროექტიდან და ნუ ეს იყო ჯანოს შემთხვევაში შენ შემთხვევაში არის ასეთი რაღაცა ერთი კადრი რომელიც ყოველთვის გემახსოვრება აი ამ პროექტიდან. საბედნიეროდ ბევრი კადრია ხო ეს. მე რომ მიტყავს ისე მახსოვრება. რაიცი მე. ეგ შენ გემახსოვრება. ანუ ჯანოს ეხება ხო? ხანეს კალათბურთელი ფეხი რო წამოვიდა, ეკნები. ბო, შეიტანო კიდე დამნა, მოგებავს შემარდი და დიდი. აი, საფიური ხარ, აი, საფიური ხარ, დარტყმა არაფერი არ მოხდა. ხო, და ერთ-ერთ შეჯიბრის დროს, როდესაც იყო ის პეინბოლი. ანუ ჯანო შემოიჭრა წინ და მე მივიდივარ დავინახე და რო წავიქეცი ანუ ეს ტყუები სადაც არის მოძრა რა, ანუ ეს ვაზნა ხო და ჯანოსთან რო მივედი და თურმე ვისვრი, მაგრამ არის ვრის და ჯანო ესე მიყურებს და აწი ესე და მომკლა და დაიწყო. ნუ ეგრევე ხო მოკლეს ჯანოც, მაგრამ ორი სამოკლა. ხოხი რა მომენტი ეს იყო, ხო დაიმორე. როცა გიფიქრეთ რომ რა მინდოდა, რას მოვდივდი. არა, კი, ესეთი რაღაცები იყო. მაგალითად ეს ტომარისის რო იყო. გადაცხო. ხო, არა, ზურჩანთის და ანუ რომ უნდა გველო 10 კილომეტრი. მაგ დროს იყო რომ აი რა მინდა და ანუ კიდე კაი ვიზა მანდიყო და ჩემი ტომარა შემოიგდო, მე რო თომ გაიაცა ეს ტონა. მე და მოიგდო პოისა და ვატარეთ. ხო, ეს ჭრაჭურის ხმარია. მაგრამ გლებზე ამაყი, გორი გლებზე ამაყი გუშინ წინდელზე ეპიზოდზე არავინ არისო, იმიტომ რომ ეს ციხე მანავის და კახური, გარე კახური რო და რადამე მართა ფოჩი ძლიყო ესე როგორც კი დაიწყო და რაღაცა ისე ფეხია აცდა მიწას რა. ფოთანისტური მოიგეთ და ამბები და მე რე იყო ის. აი დინობრობათრია ზუგი. ვინ ვინათრია? აგერება თავზე. ნამდვილად. ეხლა ოთხივეს მინდა დაგისვათ ესე შეკითხვა. აი ყველაზე მეტად ვისთან გაგიჭირდათ ბრძოლა? აი ადამიანებმა რომელსაც დაკავეს კონკურსი და მართლა ძლიერ კონკურენტები იყო. კი, ნამდვილად დაართული იყო. ყველა თული იყო. კონკურენტები იყვნენ ყველა. პირველად შევეჯიბრე წეღარო ახსენე რომ მოვიგე ეს იყო ჭაჭუა ჯანო და ნინიონიანი წყალში რომ მოვიგე და ძალიან რთული იყო იმიტომ რომ სერიოზული კონკურენტები იყვნენ წყალში მეორე წყალში რა დამემართა დედა მე ერთი წამი რა დამემართა ბიჭო სამარცვილო
ხო, მე მეორე იყო. მეორე იყო, 11 საათი ბორბლებს ვატრიალებდით მე კენჭიაშვილი და ლევან კვარაცხელია, რომელიც ნუ თავიდანვე გამოეჩა, მაგრამ მე და კენჭიაშვილი ვიყავით ბოლომდე და 11 საათი წყლის, პაუზის, სასმლის, საჭმლის ყველაფრის გარეშე ვიდექით და ნუ ახ წარმოუდგენელი ამ გადმოსახედიდან. და ნუ ბოლო იყო უკვე გილიგაშულს და მანჯგალაძეს რო ვეჯიბრებოდი და იქიდან ორი უნდა გავარდნილიყო და ერთი რჩებოდა. აა უკვე წინასწარ ხვდები. აქ იფიქრე რა აუ ჩემ მამზემ ახლა რა იქნება აქ. ჩემ მამზემ ნეტა მალე დაიწყო შეჯიბრი რო მალე ნახოთ იქნება გამარჯვება. მე მინდა აღნიშნო როდესაც ოთომ გაიარა ის წონასწორობის ამბავი რა. მე ჩავედი მარტო და მე მაინტერესებდა ერთი რა და აი დედას გებიცები. აი სა აი რუმბა თუ არიცი კარგად იმას ვერ დადგები მაგას შანჟელ აი ეხილები შოგიშულები იცოდა ბაჭკობარ აი რუმბა უდოდო იმას რა რუმბა სულარე სულდოდო რა არ საერთოდ არ იყო ის რუმბა საჭირო შევეკითხებით იმიტომ რომ აი რუმბა თორემ ფსიქოლოგია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეგაც აღნიშნე რა ანუ ფსიქოლოგია არის ყველაზე მნიშვნელოვანი მიუხედავად იმისა რომ მანჯგალაძესაც და გილიგაშულსაც რამდენიმე წინა ეპიზოდი ჰქონდა ისეთი რომ მოგებული ჰქონდა შეიძლება ვიღაცა შემადგენლოს რომ მდგარიყო ფსიქოლოგიურად უკვე გამწყდარი ყოფილიყო მაგრამ მართლა ერთი სული მქონდა რომ აი ხ დამეთახმები ანუ ის იყო რომ მე მალე დაიწყოს რომ რაღაც ჩემი ხრიკებიც მაქვს რა როგორ გავკავ სიტუაციაში როგორ უნდა მობილიზება გავუკეთო ჩემს ბოლოს შესაძლებლობა სამი ჩამოვარდნიდან არც ერთი არ ჩამომივარდა და ეს იყო ჩვენში ყოველთვის იყო განსხვავებული სიმშვიდე და ეს მინდა რომ აღნიშნოთ ეს ვისი დამსახურება იყო ძალიან დიდი ანუ ეს ისეთი ეს მასა სერიოზული რაღაცა, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობდით რომ ერთმანეთი დაგვებალანსებინათ, დაგვეწყნაროთ და რომ ვიცით რომ მოტივაცია ეს მაინც აქვს დღეს ეს პრივილეგია მაგრამ ამშვიდებინე ერთ მე მგელი ვარ, მაგრამ მე იცი რა სწორედ მაგიტომ მოდიში დავამატე სწორედ მაგიტომ მოწერები იყო ისეთი წერილები მოდიოდა ისინი რომ დამიყმუილებდნენ ჩემი მგლები ნაკაშო აბა რა ჩვენ მქონდა და ტყიდან ისმოდა ბადიხმა და აი რაღაცა გემართებოდა რა სწორედ მაგიტომ რომ ძალიან ესეთი სიმშვიდე იყო ჩვენ ჯგუფში სულ და мотиваცია იყო ძალიან კარგი და ერთმანეთს ძალიან დიდ мотиваციას ვაძლევდით და მეთაური ყავდა ძალიან მაგარი ისე აღვნიშნოთ ჯილდა წურწუმია სწორედ მაგიტომ არის რომ ფინალში მუხების გუნდიდან არის სამი მონაწილე. ადამ გელია. ჯილდა მიიღავს ლეგენდა. მეთაური იმიტომაც არის გელი პირველი დილა როდესაც გათენდა, ანუ საღამოს როდესაც ჩევედით კოტეჯებში დილას რო გამოვიდით, სუპირველი ხო დილა რო გათენდა. ჯანო რო გამოვიდა თქვა ესე შემოქხედა, ეს დავდიოდით ესე. თქვენო ნახეთ. თქვენ რთული გზა გელითო, მე კი ვიქნები ფინალში. ფიზის დღეს ამ ჩვენები. ეს რა ისე აფიხდეს ყველაფერი? მე ვთქვი ასეთი რამე. მე ზუსტად ისე დროს დაიწყებ ჩემი გუნდი მოგებას, როდესაც ეს აუცილებელია და ზუსტად. წარმოიდგინე, ფინალი, აი მეოთხედ ფინალი, ფინალი, ნახევარფინალი, აი იმ დროს იყო ორი ტური მოვიგეთ მანჯგო ჩვენ სამის ჩაბმულები. რომ წაგისმით, ეგ დაგითმეთ ხო განსაც? ხო, ამა დათმეს, ამათ, იმიტომ რომ ამათ 100 ქონდა წერში, ამა და დამითმეთ თქვენ. რა დაგითმოს? ფარები გაგაცივი. გზაში, ან რა დავით, რომ გავედით ესე ვთქვა, ფინალის ხარზე. რა დავით. ამას გზაში ეშავეთ, ჩვენ კი ჩამორჩებულით, მაგრამ რომ მობრუნდნენ, იქ მე შევეჩეხე უკვე ჯადოს და ბოის ესე არ მოსულა. არა, ხელით მიჭერდი, კაცი, ხელით მიჭერდი. სიხლი ხო, სიხლი, ხელი, მუჭის დარტყმა იქ მოსული იყო, მაგრამ დაგიწყდა. აი, ესე ძილას ამუშავებდი და ნახავსად იქნებოდა. შეუძლებელია. ხო, ფინალი გვაქვს ახლა სტუდიაში და არ ვიცი. ნახე, რამდენი ემოციები აქვს, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ მთავარი ემოციები დღეს არის და მაგრამ აი, ამუზარაც ვინდა იფარებს დღეს. მაგრამ მე ვიტყვი, პრივილეგია მაქვს, კაცი. მათხოვა. მე მაქვს პრივილეგია. ეს ხო გუნდია მაინც. სამი გუნდი. ესენი ისე შეეწყვნენ ერთმანეთს. და აქ უკვე ინდივიდუალური ამბავია, გამიგე? მე მაინც უკვე ადინოკი ერთი მარტო ხელამ გელის პოზიციაში მივეჩვიდა. ამათვე შეიძლება სამივე ერთად ირბინოს დღეს. ამიტომ უნდა დაიშალოთ თქვენს უკვე. ბოის, დაივიწყე ოთო. დაივიწყე. თქვენი მათვა არ იქნებოდა. ცალკე ირბინოთ. ამას ხედა უკვე თან ახლა აქ მხოლოდ ოთხნი ხართ წარმოდგენილი და იქ რა ხდებოდა?
და თუნდაც დასაწყისში როდესაც ბევრი იყავით წარმოვიდგენი. აი მე. იცი რა მითხარი და ანუ აი ამ ფორმატში შეუძლებელია ხო რომ რაღაცა აი ყველაფერზე არ წახვიდე. ხა იქ დაიწყო რომ აუ ხა მე აუთსაიდერს ვერ დავასახელებ. ან აი ეს ისეთი ბრძოლა რომ აი გადარჩენისთვის იბრძვის. სივსის ხლიანი უნდა იყოს იმ. არა, მარტო ეგრეც არ არის რომ გადარჩენისთვის იბრძვის, საერთოდ არ არის ესე. თან გუნდზე ხარ დამოკიდებული. ხო ჩვენ გუნდურობა ძალიან მნიშვნელოვანია ბოისამ როგორც აღნიშნა და მე ფაქტის წინაშე რო დგები უკვე ინდივიდუალურად გაცხრილვაზე იქ უნდა ანახო შენი შესაძლებლობები. ანუ აქ ის სიტუაციაც არ ყოფილა რომ ვიღაცა დაუმსახურებლად დატოვა ვიღაცა პროექტი, ანუ არ არსებულია, იმიტომ რომ ვინც მოიგო ის დარჩა. რა, ერთმანეთი იმას ვინც ვერ მოიგო შესაბამისად, ანუ ეს რატო გაუშვით პროექტიდან თუ ის რატო გაუშვით, ანუ ეგ ანუ ხდება ის იგებს გამარჯვებული და დანარჩენი ტოვებს პროექტს, ანუ არ ახარ არავიზე და არაფერზე დამოკიდებული. სპორტია, ანუ ეს არ არის რომ ვინმე გაფასებდეს SMS-ებზე იყოს თუ ასე შემდეგ. წარმატებები უნდა გისურვოთ ხალხო 4-ვეს და აი ხა ჩვენ ვხედავთ ფინალის ანონს და გული გვიფარცკალებს ჩვენ და ტელემაყურებლებს გასაუბრებს. სხვათაშორის მინდა გითხრათ ისიც რომ პირისპირმა დაუთმო ეთერი დღეს ყველაზე ძლიერის ფინალს რომელიც 22 საათზე დაიწყება იმერზე, ასე რომ აი ეს ყველაზე ძლიერი ფინალი არ უნდა გამოწოთ იმისთვის რომ გავიგოთ ერთად ბოლო-ბოლო ვინ გახდება ამ პროექტის ყველაზე ძლიერი მონაწილე და რითი დასრულდება მოკლედ იმედის ეს მასშტაბური პროექტი რომელსაც ადევნებდით თვალს იმედის არხზე. წარმატებებს გისურვებთ. თვალში თქვენ ყველა ძლიერები ხართ, ისეთ დავალებებს და ისეთ მარტო ფსიქოლოგიურ გამოცდას გაუძელით. საოცარი სანახავი იყო ნამდვილად ეს ეკრანიდანაც კი წარმატებული. გისურვებთ წარმატებას. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ დღეს არ უნდა გამოტოვოთ ყველაზე ძლიერის ფინალი, რომელიც იმედის არხზე დაიწყება საღამოს 10 საათზე.